მასში შეიძლება არ იყოს ესეთი მიმართულება, რაც თქვენი აზრით უნდა ყოფილიყო. ამ შემთხვევაში ჩვენ არ გსურდათ, თუმცა მაქსიმალურად უნდა იყოს ის მიახლოებული იმ მიმართულებებს, რამომართულებებს ვიღაც გადაგება აუცილებლად უნდა იყოს. ასე რომ ველოდებით თქვენს პინ საქართველოს სოციალური პროექტი, რომლის ფარგლებშიც უკდეს თემის მუნიციპალიტეტთან მუშაობს ჩვენი ორგანიზაციის მიერ შექმნილი მშენებელთა საბჭო, მათ მიერ შემუშავებული იქნა სტრატეგია და სტრატეგიის ამოქმედო გეგმა. ამ ეტაპზე ჩვენ ვახდენთ ინფორმირებას ადგილობრივი არასამთავრობო სექტორისა და ადგილობრივი თვითმმართველი ორგანოების, რომლებიც მუშაობენ უკდეს თემის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, როგორც ხდება საგრადო კონკურსის ამოქმედო გეგმის განხორციელებისთვის. კარგი დღეარი დღეს უკდის არასამთავრობო ორგანიზაციების ისტორიაში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მიეცემათ შანსი მიიღონ ახალი გრანტები, რამელი გრანტები მათ მისცემ შესაძლებლობას, რომ სოციალური პროგრამები იყოს უგდიდის მუნიციპალიტეტის მიერ დაფინანსებული, გაუმჯობესებული სოციალური სერვისები, რომელიც მიეწოდება ადგილობრივ მოსახლეობას, უგდიდის მუნიციპალიტეტის მოსახლეობას. კიდევ ერთხელ უკეთესი შანსი აქვთ იმისათვის, რომ უფრო დახვეწილი პროგრამები იყოს